ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა აჭარის მოსახლეობას უცხოური ინვესტიციების მოზიდვას ტექნოლოგიური უნივერსიტეტის პროექტის აღდგენასა და როიალ კარიბიანის საკრუიზო პორტის მშენებლობას პირდება. როგორც გაერთიანებაში ამბობენ, ეს ყველაფერი მხოლოდ მაშინ იქნება შესაძლებელი, თუ 26 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე მაღალი აქტივობა დაფიქსირდება და ოპოზიცია გაიმარჯვებს. წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ბათუმში ერთიანობის წერობა მიხოლ სააკაშვილის წიგნთან ერთად საინფორმაციო ბროშურები დაარიგეს, სადაც ბათუმის ინფრასტრუქტურული განვითარების გეგმაზეა საუბარი. ჩვენ ვესაუბრებით ბათუმის მოსახლეობას და ვასწრებთ იმ გეგმებს, რომელიც აქვს ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას, როგორც იქცა აღშენებლობის თანამედროვე საქართველოს სიმბოლოდ ბათუმი, ისე იქნება 26 ოქტომბრის შემდგომ. აღარ იქნება ჭაობი კორუფციის, აღარ იქნება ჭაობი ქაოტური მშენებლობების. ჩვენ აუცილებლად ავაშენებთ როიალ კარიბიანის საკრუიზო პორტს, ჩვენ ავაშენებთ აუცილებლად ასევე ბათუმის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს, მოუძდავთ 10 მილიარდის დოლარის უცხოურ პირდაპირ ინვესტიციას და რაც თავარი ასევე ჩამოვლენ 5 მილიონი ევროპელი ტურისტი. მე მინდა ვთქვა, რომ აჭარას დღეს ჭირდება ინფრასტრუქტურის სრული მოდერნიზაცია, რასაც ჩვენ ვხედავთ ივანიშვილის პარტიის პირობებში, პირიქით ჩვენ ვხედავთ დახურულ პროექტებს, დახურულ და უარნათქვამ ინვესტიციებს. შესაბამისად, ჩვენ ძალიან მალე 26 ოქტომბრის შემდეგ უნდა დავიწყოთ საინვესტიციო ფონდის შევსება და მოძიება და ასევე უნდა დავიწყოთ უცხოელ ევროპელ ინვესტორებთან, ევროპელ და ამერიკელ ინვესტორებთან საუბარი იმაზე, რომ ბათუმი ისე უნდა განვითარდეს. 26 ოქტომბრიდან აჭარა დაუბრუნდება ინტემს, რა ტემპით 2012 წლამდე ქონდა. ის გაჩერებული პროექტები, როგორც არის გოდერძის უღელტეხილი, როგორც არის ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა ვიქცია დღეს კაზინოთ, აუცილებლად განხორციელდება.